პირველ ეტაპად მე მივიჩნევ, რომ მნიშვნელოვანია შეთანხმდეთ თვითმმართველობის არჩევნებზე და რაღაც არის შეთანხმების ფორმულას მივახციოთ, თუნდაც კოორდინირებულად, ეს ერთი. მეორე, ჩრდილოვან კაბინეტის წარდგენა წინასწარ, მე ვფიქრობ, რომ მე ხარ რაღაც ანუ თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ, ან თუნდაც მანამდე რაღაცა კონტურებზე საუბარი, ნამდვილად არ ვფიქრობ, რომ რაღაცა ცუდია, თუმცა მე მაგალითად ბევრი ადამიანის მოსოდრება მოვისმინა, მათ შორის არამხოლოდ ჩვენი ამომრჩევლის, მაგრამ აი რაღაცნაირად იწვევს თითქოს იმ დამოკიდებულებას, რომ აი ჯერ თვითმმართველობის ეს არჩევნები არის ნამდვილად და ამ არჩევნებში დასამარცხებელი ხელისუფლება 53%-ის ქვემოთ, არ გვინდა ჯერ ასე ვთქვათ თანამდებობებზე საუბარი და ასე შემდეგ, მაგრამ ცივილიზებულ ქვეყნებში ესეთი კონფიგურაცია დგება, ამაზე საუბრები ხდება, ამიტომ ნამდვილად ეს არჩევნები იქნება გადამწყვეტი, ვაჩვენოთ ამომრჩევლოს, რომ შეგვიძლია თანამშრომლობა და შეგვიძლია ურთიერთჩათანხმება. ეხლა როგორ გითხრათ ჩვენ გვესმის ის, რომ 53% რა თქმა უნდა არის ძალიან სერიოზული ამოცანა სახელმწიფოებრივი, მათ შორის ნებისმიერ შეთანხმებულ კანდიდატს, ვინც იქნება კანდიდატი, კანდიდატმა უნდა იჭვირთოს ძალიან სერიოზული პოლიტიკური ბრძოლა და ეს პოლიტიკური ბრძოლა უნდა დაეხმაროს 53%-ის ვერ მიღებაში ქართულ ოცნებას. ამიტომ მათ შორის მაჟორიტარობის კანდიდატები, ამიტომ მნიშვნელოვანი, რომ ერთიანი ფრონტი იყოს და ახლა პროპორციულ ნაწილში ყველა რა თქმა უნდა თავისი დგადის, ყველა მრავალფეროვანია და ჩვენი ამოცანა უნდა იყოს მივიდეთ ამორჩეულთა და უთხრათ, რომ მიეცით ყველა სხვა გარდა ქართული ოცნებისა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროპორციული. მაგრამ ჯერჯერობით შეთანხმება რატომღაც ჭიანურდება ოპოზიციურ პარტიებს შორის, რა პრობლემა არის? ისეთ რა ვერ ვიტყოდი, რომ ხა რაღაცნაირად არ რაიმე პრობლემა, ჩვენ დიდი ხანია საუბრობთ უბრალოდ აი ბოლო მოვლენებმა ნამდვილად რაღაცნაირად მოასუფთავა მთელი ეს პოლიტიკური ასპექტებისგან მთელი ეს საჯარო სივრცე და რაღაცა სხვა და რამ დადგა ის წესრიგში დადგა ის, რომ რაღაც გადარჩენის საფრთხე ალბათ უფრო ანუ ვიქნებით, არ ვიქნებით, სად ვიქნებით, როგორ ვიქნებით და აი დღეს განვითარებული მოვლენებიც აი არ გავადგე, რომ რაღაცა წარმოუდგენელი კატასტროფა არ მოხდეს და არ ჩაიდინოს ხელისუფლება. მე ხარ ის კი მინდა საუბარი მაგალითად წულუკიანის დღევანდელ ასე ვთქვათ ქცევაზე, ვიცე-პრემიერია. მე საერთოდ არ ვფიქრობ, რომ ეს ან სახუმაროა, ეს ან საერთოდ რაიმე კონტექსტში არის თუნდაც ზედაპირული თემა, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ არ ვიცი ხა ასე როდესაც იქცევა მთავრობის წარმომადგენელი იმ ქვეყანაში, ძიმე პრობლემები და ძიმე პოლიტიკური კრიზისი არსებობს. ამიტომ უახლოეს პერიოდში ჩვენი პირველი ნაბიჯი პარტიებთან ერთად იქნება წარმოდგენილი ერთი პლატფორმა. შემდეგ ალბათ კიდევ უფრო გაიზრდება ეს პლატფორმა, მე ესე ვხედავ და ჩვენ შევდივართ უკვე კამპანიურ ბრძოლაში ძალიან მნიშვნელოვან წერტად. ოპონენტთან, მაგრამ ამ შემთხვევაში მესენტერთან, მე ესე უყურებ ამ ხელისუფლებას. ამიტომ რა თქმა უნდა ვაჩვენოთ შეთანხმების მთავარი ასპექტები აქ დღეს და კი ბატონო, მაგრამ შემდეგ საუბარი ყველაფერზე შეიძლება.